Санкт-Петербургში რუსეთ ევროკავშირის ერთდღიანი სამიტი დასრულდა. რუსეთის პრეზიდენტმა ევროპელ დიპლომატებთან ერთად ურთიერთ თანამშრომლობის გარდა საერთაშორისო საკითხების განიხილვა მთავარი თემა სირიაში შექმნილი ვითარება იყო, თუმცა მოგვიანებით პრესკონფერენციაზე რუსეთის პრეზიდენტს ამ საკითხზე აღარ უსაუბრია. Владимир Путин ма президентис рангши Русет Еврокавширис пирвел саммитс умасპინძლა. Русетის პრეზიდენტმა სტუმრები მშობლიურ ქალაქში კონსტანტინე სასახლეში მიიღო. Ევროპელმა დიპლომატებმა რუსეთში ვიზიტი პუტინის ხელახლა გაცნობის შანსად შეაფასეს. ევროკავშირთან ურთიერთობაზე საუბრისას ვლადიმერ პუტინმა ევროპელ დიპლომატებს სავიზო რეჟიმის გამო უსაყვედურა. Подлинное партнерство невозможно пока. Намдули партнерობა წარმოუდგენელია სანამ შეს ქვეყნებს შორის სავიზო ბარიერი არსებებს. ახლახან კოლეგებთან ერთად ბერლინსა და პარიზში ვიმყოფებოდით, თან გვახდნენ ჟურნალისტებიც, რომლებსაც მხოლოდ ერთდღიანი ვიზები მისცეს. Იმის გამო რომ პრესკონფერენცია გვიან დაიწყეთ, იყო საშიშროება რომ ისინი ვიზას დაარღვევდნენ. ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოქცეულიყვნენ? ამგარ იყვნენ და წამოსულიყვნენ? ევროკომისიის პრეზიდენტმა მიანიშნა, რომ 2012 წელს სავიზო რეჟიმის გაუქმებას რუსები არ უნდა ელოდონ. ჟოზე მანუელ ბაროზუმ რუსეთის პირველ პირს რუსეთ ევროკავშირის ურთიერთობის მნიშვნელობა და მიღწევები გაახსენა. რუსეთში პირდაპირი უცხოური ინვესტიციის ყველაზე დიდი წყარო ჩვენ ვართ. ასევე თქვენი ექსპორტისა და ენერგეტიკის ყველაზე დიდი მომხმარებელი. ჩვენ საერთო ინტერესებს შემშვიდობიან და სტაბილურ მეზობლურ გარემოში ცხოვრება. ბოლო წლებში ორმხრივ ურთიერთობაში დიდ პროგრესს მივახციეთ. სამიტის დასრულების შემდეგ ერთობლივ პრესკონფერენციაზე Wall Street Journal-ის კორესპონდენტმა ირა იოსებაშვილმა რუსეთის პრეზიდენტს არასასიამოვნო შეკითხვა დაუსვა. სასტუმროში, სადაც კრემლის დელეგაციამ ღამე გაათენა, ხალხი ბროშურებს არიგებდა წარწერით: არა რუს პინოჩეტს, ამ კაცის ნებით ოპოზიციის ასობით აქტივის ციხეში უკრეს თავი. ბოლოს კი ასეთი წარწერაა: პუტინის ადგილის საგანშია, ბაროზოს იქის სამარცხვინო ბოძზე. ამაზე რას უპასუხებდი? რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ პატიმრებს რუსეთში, სადაც არ უნდა წავიდე, ყველაზე მაღლა ხადარკოვსკის საკითხი იწევს ხოლმე. როგორც ცნობილია, ადამიანის უფლებების ევროპის სასამართლომ დააფიქსირა, რომ ციხის სამართლის საქმესა და ბატონი ხადარკოვსკის განაჩენში პოლიტიკური მოტივი არ არსებობს. ასე რომ, თუ ციხეში წავა, კარგი კომპანიონი მეყოლება. სამიტის დასრულებისთანავე ვლადიმერ პუტინი აზიაში გაემგზავრა. ტურნეს ფარგლებში რუსეთის პირველი პირი უზბეკეთს, ყაზახეთსა და ჩინეთს ეწვევა. მიხეილ პროხოროვი ახალ პარტიას ქმნის 26 წლის მილიარდერი, რომლის ქონებას $18 მილიარდად არის შეფასებული. საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხების შემდეგ პოლიტიკაში ბრუნდება. ახალი პარტია ლიბერალურ ფასეულობებს ემყარება და მოსახლეობის საშუალო ფენაზეა ორიენტირებული. სამოქალაქო პლატფორმა, ასე ქვია მოძრაობას, რომლის მიზანი არჩევნებში საზოგადოების აქტიურად ჩართვაა. მიხეილ პროხოროვი პარტიას გამოსილი იურისტებით აკომპლექტებს. ახალი პოლიტიკური ძალის რეგისტრაცია დღეიდან იწყება. ეს პარტია ყველასგან განსხვავებული. აქ წარმოდგენილნი იქნებიან პრავო ეძელას რეგიონული ლიდერები, ის ხალხი, ვინც ჩემს საპრეზიდენტო კამპანიაში მონაწილეობდა და საერთო ღირებულებები აქვს. პოლიტიკური ცხოვრება პროხოროვმა ერთი წლის წინ დაიწყო. საპრეზიდენტო არჩევნების დროს ოპონენტებმა ის კრემლის პროექტად გამოაცხადეს. არჩევნებში პროხოროვმა ხმების 8% მიიღო და მესამე ადგილი დაიკავა. საპრეზიდენტო არჩევნებზე პროხოროვის ინტერნეტ გვერდს 10000-ობით მხარდამჭერი ხავდა, თუმცა ახალ პარტიაში სულ 500 წევრი იქნება. საწყის ეტაპზე პროხოროვი ცდილობს მობილური და ეფექტური ორგანიზაციის ჩამოყალიბებას. რა თქმა უნდა, პარტიის წევრების რაოდენობა გაიზრდება, მაგრამ პროხოროვმა დრო ძალიან გაწელა. მას უფრო ადრე უნდა შეექმნა პარტია. მოსახლეობის უმრავლესობისთვის ძალიან უცნაური და აბსტრაქტულია პარტიის სახელიც, მათ შორის საშუალო კლასისთვის, რომელზეც ორიენტირებულია ეს პარტია. 12 ივნისს ოპოზიციის აქციას პროხოროვი არ შეუერთდება. საპროტესტო დემონსტრაცია მას ცუდად აქვს დასწრილი. დეკემბერში აქციაზე მილიარდერის გამოჩენას მომიტინგეების აგრესია მოხდა. საპენსიო რეფორმების განხილვა სენატის ხდომაზე ხმაური მოხვა. ილინოისის შტატის დეპუტატი მწყობრიდან გამოვიდა და კოლეგებს ფურცლები ესროლა რესპუბლიკელ მაიკ ბუსტის განრისხება. საპენსიო კანონპროექტში შესულმა ცვლილებებმა და კანონის დაჩქარებული წესით მიღებამ გამოიწვია. ილინოისის შტატში ბუსტი და დანარჩენი რესპუბლიკელები ადგილობრივ საკუთრებაზე გადასახადების ზრდასაც ეწინააღმდეგებიან. Not the American way. These damn bills of Connor all the damn time. Come out here in the last second. ამ ოხერ კანონპროექტებს აქ დაწყებულ დროს ბოლო წამებში იღებენ. კმარა, ასეთი გზნობა მაქვს თითქოს ვიღაცას ხალხის ეგვიპტიდან გამოყვანა უნდა. ყველას გრცხვენოდეთ.